რატომ არის საქართველოს ღვინის და კერძების საინტერესო ტურისტული მიმართულება? ამ სათაურით გავლენიანმა ჟურნალმა ფორბსმა საქართველოს შესახებ ვრცელი სტატია მოამზადა. ჟურნალისტმა ადამ მორგენტერნმა საქართველოში იმოგზაურა და მკითხველს საკუთარი შთაბეჭდილებები გაუზიარა. სტატიაში განსაკუთრებული ყურადღებაა გამახვილებული ქართულ ღვინოსა და მრავალფეროვან კერძებზე. საქართველოში მოგზაურობისთვის ორი სიტყვა ვისწავლე, ეს არის მადლობა და გაუმარჯოს. ჩემი რჩევაა, თუ არ გაქვთ შერჩეული სუფრის დატოვების სტრატეგია, ისე ქართულ სუფრაზე არ დაჭდეთ. რესტორანი იქნება, თუ სახლის სუფრაზე კერძები არ ილება. საჭმლის მოყვარულები საქართველოში ნამდვილად გაიხარებენ, წერს ფორბსის ჟურნალისტი და აღნიშნავს, რომ საქართველო იტალიას გავს და თითოეულ რეგიონს კერძების საკუთარი ხელწერა აქვს. ფორბსი საქართველოს შესახებ კიდევ ერთ სტატიას მომზადებს, რომელიც ღვინის რეგიონებს, ღვინის მომზადების წესებს და ქართულ მონასტრებს მიეძღვნება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ბოლო წლებია ძალიან დიდ აქცენტს აკეთებს საერთაშორისო მასმედიის მოწვევაზე ჩვენ ქვეყანაში. 2016 წელს ჩვენ თუ 600 საერთაშორისო ჟურნალისტი მოვიწვიეთ, 2017 წელში მათმა რიცხვმა უკვე 700 შეადგინა. ეს საერთო ჯამში ნიშნავს წელიწადში 1000-ზე მეტ სტატიას და რა თქმა უნდა განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ისეთ მსხვილ და მნიშვნელოვან წარმომადგენლებზე მასმედიის, როგორიც არის თუნდაც Forbes-ი, Guardian-ი, New York Times-ი და ასე შემდეგ.